ციხიდან გამოსული ნიკო გვარამი იქნება განსხვავებული. ეს თანამდებობა ჩემსლები თქვით. ისეთი როგორც თვითონაც არის ეს ჯერ, მაგრამ აუცილებლად განსხვავებული. Sădăți vizorul e gațgădăs. Ce-mi-tuis arăperi ar gațgădăba, ce-mi-tuis părțăvălă isăru gațgădăba, ertadeptiez unzimese rutina și aițuleba țigunebit de bărăt meti țiglit, meti arăperi mea. Nică rogor picrop, mașa? Mara, vitu vin mestuis gațgădăba, es mea arăvăr. Mi arăt că am privat acești signiari, am procurori, bine, am să merg clipta, ce boli, dar atunci când am dat biciul, am înșelit pasărul boli. Avinț, cam uite, am sucat un politicul, dar ce boli lepas. Așa. Ești cel din strapat gata și gnit. Ești super stresul, dacă ești cu ochii drevis. Mi arăt că ești azi. Rândul cei care ne zic gândos. Arz gazdile ar vara greazizat, socumșii. Arz marti bicișoare bitor bicișoare. Rogos demnilor, am avut de abxazeti din. Să ce sănci n-au bicișoare de. Mere bicișoare de năkira și solul lăcșe. Otașii romeli zicau chems săcanze pe urat patara. Te sădă chems săcanze gândascoare bit. Să preparăște cari cu. Ის მაგავსული ყავი კარი. Ასე რომ ეს არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა სინამდვილეში. Თვალსაზრისით რომ ჯერ ძალიან დაღლილი შევედი და ამიტომ პირველი რამდენიმე თვე ნამდვილად ვისვენებდი, ნამდვილად. Მივხვდი რომ ციხე არ არის დასასრული, ანუ დასასრული ალბათ არავისთვის არ არის, მაგრამ ეს ის არ არის, რასაც ეს საშინლად შეიძლება ადამიანი ელოდებოდეს, ეს არ არის. Ну, албат имито რომ ზად ვიყავი ამისთვის ძალიან დიდი ხანი ამის მოლოდინი მქონდა და რაღაცა წინასწარი შემზადებები მქონდა ამისთვის ავტოტრენინგები რაღაც, მაგრამ ესე არ არის. Მეგონა რომ ადამიანები რომლებიც ფიქრობენ რომ ისინი სამართლო პატიმრები არიან, მათ უფრო უჭირთ. Შესაძლოა ეს სხვა შემთხვევაში ესეც არის, მაგრამ მე ეს ამ დამეხმარა პირიქით. Მე იმის განცდა უფრო მომიღებდა ბოლოს რომ აი დამნაშავე ვარ სირცხვილის განცდა საფუძვლის შვილების წინაშე, მაგრამ მე ვიცოდი რომ ხა მე თავისუფალი ადამიანი ვარ. Ამ წესზე მომკიდას ხელი უბრალოდ და შემაგდეს შიგნით და შეიძლება ნებისმიერ დაემართოს. ეს არ არის ჩვენი არჩევანი, ჩვენ ამას არ ვირჩევთ. რაზეც ჩვენ ზემოქმედების შესაძლებლობა არ გვაქვს, ამას ნერვიულობა და თავის მოკლაკთ ეს უბრალოდ არ ვირს. Ჩემი ოჯახის წინ ნაშე ბევრად მართალი იქნებოდა რომ წავსულიყავი ჩემი შვილებისთვის ეს თავის შემდეგ. Სანდრო საერთოდ ძალიან ღრმა ბავშვია. Da, დღესაც მკითხა რომ ხო ძალიან კარგი ლოიერი ხარ, რომ მითხრა, ანუ ადვოკატი მისენას. ხო შეიძლება რომ ბევრი ფული კონდეს. Რატომ დარჩი იქ, სადაც არც ბევრი ფული გაქვს, ადვოკატის კარიერაზე უარი თქვი და აი ესეთი რამ ხდება შენ თავს და ჩვენ თავს.
Ari tiro ekhla. Kargat var, kargat. Omenatre zaan da mere dagelaparakebi upro mshvidat. Kotsni bevs mama. Kholod imas gamaketeb, razets me chem tsoli da shvilebi shetaqtebit. Arabitan shemtkhovashis khoneirat ar mukhteba. Anu skhoneiri prioriteti miigo ojakhma. Ichira me ukve miukhti am patimrobs mere gasakutrebis, rom sakmarisia am adamianebis kharjze. Tundat ძალიან კარგი საქმეების კეთება. Იმას არ ნიშნავს არ ვამბობ რომ კარგი საქმეების კარ გავაკეთებ შემდგომში. Მათი ნებართვა მჭირდება იმისთვის და მათი თანხმობა და მაინტერესებს ისინი რას ფიქრობენ იმასთან დაკავშირებით თუ რას გავაკეთებ, რას ვაპირებ და ასე შემდეგ. აზრიც მაინტერესებს ჩელას და ასე შემდეგ. მათ გარეშე მე არანაირ გაწყვეტილებას არ მომწონს არ გამორიცხო. Unde ასე ვთქვათ, ვერც ერთი გავლენის ლიდერი თუ აზრის ლიდერი ვერანაირ ტელევიზია ვერ ახდენს გარდამტეხი შეტანა შედეგის მოტანას. ეს ზალა უნდა იპოვოს საზოგადოებრივ საქმეთა თავში. ან მიდიხარ სინათლისკენ, ან ნათელი ხარ, მაგრამ რჩები ისტორიის ბნელ მხარეს, იმიტომ რომ ზალას ვერ პოულობ რომ გაანათო. Da, nu, roșia nătălii chiar mai are istorie, nel chiar, nel la șanț crebi, aici mama cu David cei nătălii la sărut, aici nel la șuki lua cu de bada, până la scodă gicieri, băușe băși cei nătălii, cei doi nătăpți da gicieri, chiar mai are nel de bada, așa ikne mă coada cartoli, patrioti da mede saulete, invitare băși tu ești care suple băgai marjubs, mama cu David cei nătălii la scodă nu mă uchtăvi. Ეს არის თაობა, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულია ჩვენგან სამწუხაროდ ჩენზია და სხვა მომავალი აქვს. ესენი თანამედროვე სამყაროს ორგანული ნაწილი არიან, არაფრით განსხვავებული ამერიკელი ბავშვებისგან, გერმანელი ბავშვებისგან, ფრანგული. ესენი არიან სოფლიოს მოქალაქეები. ჩვენ არ ვართ სოფლიოს მოქალაქეები და ამიტომ ამ ბავშვებს უნდა ვაცადოთ, რომ სოფლიოს მოქალაქეებიც იყვნენ, მაგრამ თან თავის სამშობლოში იცხოვრონ. Ეს არის ჩვენი ვალი სინამდვილეში. Მე ესე უყურებ ყველა დღევანდელი პოლიტიკოსის თუ საზოგადო მოღვაწის თუ აზრის ლიდერის საქმეს. აქამდე უნდა მივიტანოთ ამ ბავშვებამდე ჩვენი ქვეყანა. Დრამატ მათ უკეთესად ესმით, ახლა რაც გინდათ ის თქვით. ანუ იმას ვამბობ, რომ ჩვენ ნაკლები თავდადება გვაქვს, ნაკლებად ვიყავს სამშობლო, შეიძლება მეტადაც ვიღაცას და ნაკლებად თუ ამ შემდეგ, მაგრამ ის არის საქართველოს მომავალი ლაპარაკობს ამ ენაზე. დაუბრუნდები შენ შეკითხვას, ბევრი განცდა მქონდა შიშის ჩათვლით, ასე ყველაფრის ჩათვლით, უმძიმესი დღეები იყო, მაგრამ არანორმალური სიამაყის განცდა დატოვა ამან და შესრულებული მისიისაც რაღაც თვალსაჩინო ამ ქვეყანამ შობა თავისი მომავალი და ეს აი აგერ არის. ეხლა ერთადერთი დარჩა რომ ხელი არ შეუშალოს და თავისუფალ ცურვაში გაუშვას რამენაირად არ დააღჩოს სიყვარულით. ესეც არის კრისტალიზაცია იმ ადამიანების ნამდვილი ქართული საზოგადოების, აი 90% ზუსტად ის ფიქრობს, რომ საქართველო არის ევროპა. აი მომავალი კი არ არის ევროპაში, საქართველო არის ევროპა. აი ეს არის ქართული საზოგადოება, რომელიც იშვა. აი როგორც უკრაინული საზოგადო საოცარი რამეა, უკრაინის ომმა შვა უკრაინის საზოგადოება და უკრაინის ომმა შვა ქართული საზოგადოებაც თავისი პასუხისმგებლობით. აი ყველა სამწუხაროდ 2008 წლის ომმა ეს ვერ ქნა. მაშინ არ იშვა ქართული საზოგადოება სამწუხაროდ. ეხლა ქართული საზოგადოება იმ უკრაინის ომმა, აი ამ გლობალურმა ომის პარტიამ კი არა, გლობალურმა დაპირისპირებამ სიკეთესა და ბოროტებას შორის შვა ქართული საზოგადოება და შეკრა გაცილებით უფრო მეტად. ძალიან მარტივად შეიძლება აღწეროთ ბიცინა ივანიშვილი. ის არის რუსეთის აგენტი. ყველაფერი რაც გონია რომ მისი ტვინის ნაჟურიო და ამოქმედად მოფიქრებული არის მოფიქრებული რუსეთის სპეცსამსახურებში. არაფერ კავშირში ამასთან ბიძინა ივანიშვილის ჭკუა არ არის. იმ მარტივი მიზეზის გამო რომ მას ეს ჭკუა არ გააჩნია. ბიძინა ივანიშვილი არ ეკუთვნის რუსეთს მიერ
და მას არ აქვს სხვა გზა. ის არის ამ პროექტის ნაწილი. შეიძლება დიდი ხანია ამ პროექტის ნაწილი, შეიძლება რაღაც ეტაპზე გახდა. მე მგონია რომ დიდი ხანია მაგალითად 2011 წლიდან კი არა, რაც აქ ჩამოსახლდა მათებთან. რუსებს აქვთ ეს ღრმა და შეფრის აგენტები, რომლებსაც აი ეს პორივით ჩააგდებენ მიწაში და აი როცა საჭიროა, მაშინ აღმოცენდება ის რა, შეიძლება აცლეულებს მე. მაგრამ ახლა ამას მნიშვნელობა არ აქვს, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის ის, ვინც აკეთებს რუსულ საქმეს, მაგრამ ამას არ აკეთებს უანგაროდ. ეს მათთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ სხვა გზა ხელისუფლების შენარჩუნებს არ აქვს. ეს მაინც არ გამოვა, ქართული ოცნება ერთ წელიწადში დაკარგავს ხელისუფლებას, გამორიცხულია, სხვანაირად მოხდეს. სხვა შორის მათთვისაც ესე ჯობია, რომ ესე მოხდეს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში იქნება ნგრევა, რომელიც ქვეყანას ვერ მოიყოლებს, მათ მოიყოლებს ნგრევებში. იმიტომ რომ ამ ქვეყანას სხვა არჩევანი არ აქვს, ამ ქვეყანას ერთადერთი არჩევანი აქვს, ეს არის ევროპული საქართველო. ეს არჩევანი მორჩენილია ახლა. მოგცემენ კანდიდატ სტატუსს, არ მოგცემენ, თავი უკვე ითქვა შოლცის პირით. ევროპა, ეს არის ლისაბონიდან თბილისამდე მორჩა. ეს დამთავრდა. აი ეს არის დროის ეს სული, რომელიც ცაიდგაისტი შოლცის თქმის, შოლცს რომ მოვაყალოთ, ეს გერმანული ცნება, ხო, ესეთ ფილოსოფიური. ეს დროის სული, რომელიც გამოკრისტალდა და მორჩა, ეს არ გადაიხედება, ვერ გადაიხედება, ესეთ რამე არ მომხდარა ევროკავშირის ისტორიაში, რომ ეთქვათ, ესეთი გეოპოლიტიკური და გეოგრაფიული განსაზღვრება გაეკეთებინა და მერე ეს უკან წაეღოთ. ესეთ რამე არ მომხდარა. ევროკავშირი არის ლისაბონიდან თბილისამდე. ეს მოხდება ყველა ვარიანტში. როდის მოხდება ამაზეა. თუ ეს მოხდება 20 წლის მერე, 20 წლის მერე შეიძლება უბრალოდ თბილისი არ იყოს. ამიტომ ჩვენი არჩევანია ეს უნდა მოხდეს მომავალ წელს. როგორც კი ჩვენ ხელისუფლება შევცვლით, ეს მოხდება უფრო სწრაფად, ვიდრე ეს ხდება მინიმუმ მოლდოვისთვის. შესაძლოა უფრო სწრაფად. Ну, უკრაინას ახლა ისეთი დამსახურება კაცობრიობის წინაშე მართლა ზელენსკის. არა მარტო უკრაინას, სხვა შორის ცალკე ზელენსკის. რომ ახლა რა ვიცი, მათ ისინი ყველაფერს იმსახურებენ, მაგრამ ქართველებისთვის ჩვენ განსხვავებული ხალხი ვართ. ჩვენ შეგვიძლია სწრაფად ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანებთან გამკლავება. ძალიან ჭირი ხალხი ვართ სხვა შორის. მაგრამ გრევას ხო შეგვიძლია სწრაფად. ხო. ამიტომ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ მომავალ წელს და გავაკეთებთ ამასაც. ну ყოფილა შემთხვევები მართლა როცა აი რაღაცა გადატვირთვა მომხდარა ჩემი ეთერის მერე ხო მე მგონია რომ ეს უნდა მოიქცეს სწორი გეკნება თუ რა თქვენი ток-შოუ და წამყვანი აი არ ვიცი ჯერჯერობით ჩემი ურთიერთობა ტელევიზიასთან როგორც ჟურნალისტის მე უბრალოდ მინდა გითხრათ რომ არანაირი გადაწყვეტილება არ მაქვს მიღებული გარდა იმისა რაც უკვე ვთქვი ეს გადაწყვეტილება აბსოლუტურად ცნობიერა და დიდი ხნის წინ მივიღე რაც შეეხება საერთოდ რას გავაკეთებ გულწრფელად გეტყვით ციხეში მე არანაირი გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით და საერთოდ არაფერთან დაკავშირებით არ მიმიღია იმიტომ რომ ჩემს მნიშვნელოვანია კონტექსტი იმის შეგრძნება ხდება სინამდვილეში გარეთ ერთ წელი გავიდა და ალბათ ბევრი რამე შეიცვალა და ამის შემდეგ მივიღებ გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით თუ მე თვითონ რას გავაკეთებ მაგრამ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მივიღო მთავარი არხი ჩემთვის არის იყო არის და დარჩება ძალიან მნიშვნელოვან პრიორიტეტად ჩემს ცხოვრებაში ტელევიზიები, რომლებიც გაყიდვებშიც მეორე ადგილზე არიან, მიუხედავად იმისა, რომ ყველა და ყველაფერი აწება, ყველა გამყიდველს ჩვენთან ფული არ მოიტანო, ასე არ იხურება. ჩემი ოჯახის შემდეგ ჩემთვის ეს არის ადამიანების ჯგუფი, რომელმაც
იმაზე მეტი გააკეთა ვიდრე მე ვიმსახურებ გააკეთა ჩემთვის. თავისი ქვეყნისთვის რომ გააკეთა ამაში ორი აზრი არ არის, თავის თავად ხადია და ეს მათი იდეაა რომელსაც ისინი ემსახურებიან უკვე დიდი ხანია, მაგრამ ჩემთვის ვად გააკეთეს ის რასაც მე არ ვიმსახურებ ამდენს და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. ამიტომ თავი რასაც მე გავაკეთებ იქნება იმ სირთულეებიდან თავი არხის გამოყვანა, რომელშიც იგი იმყოფება. თუმცა მე არ ვაპირებ რომ თავი არხს უხელმძღვანელო, მე ვიქნებ მის დამფუძნებელი, როგორც ვარ ახლა, მაგრამ თავი არხი გადარჩა, მან აჩვენა რომ ის ჩემს გარეშე თავისუფალ წურვაში შვენივრად გრძნობს თავს, მე ვიტყოდი უკეთესად ვიდრე ჩემს პირობებში, ამიტომ მე გავაკეთებ იმას თავი არხისთვის, რაც შეიძლება სხვას არ შეეძლოს, არც თავი არხზე, არც სხვაგან. ეს პირველ რიგში ეხება მის ასე ვთქვათ გამოყვანას ფინანსური კრიზისიდან, მაგრამ თავი არხს ხელმძღვანელებს ის, ვინც ახლაც ხელმძღვანელობს თავი არხს, ეს გიორგი გაბუნია, მისი დირექტორი. უნდა უთხრა ჩემ კოლეგებს ამ ტელევიზიასა და ჩემს კოლეგებს შესანიშნავი ქართული ოპოზიციური არხებიდან პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ თქვენ ვერ ხვდებით. თქვენ ხართ რაღაცა ესე გაერთიანებული ადამიანების ჯგუფი, ოთხივე არხს გულისხმობ. აი ვერ წარმოიდგენთ, აი ჩვეულებრივი გვარდია ხართ, რომელიც ქვეყნისთვის ომობს. გინდა ჩვენ არამ ყველა თითოეულმა თქვენთაგანმა და ყველა ერთად ჯამში რომ მათ შეუძლიათ ლიდერობა თავისი საქმის. ეს არის უკვე ხალხი, რომელიც არამარტო პროფესიულად შედგა, არამედ შედგა როგორც ის, ვისაც შეუძლია გაუძღოს წინ ნებისმიერ საქმეს. ამიტომ მე ამით ვამაყობ უფრო მეტად ვიდრე იმით, რომ ეს ტელევიზია გავაკეთე მოკლე დროში და ასე შემდეგ. ამით უფრო მეტად ვამაყობ და ამიტომ თავისუფალ ცურვაში შენ პირმშო ასე ვთქვათ, უნდა გაუშვა ყველა შემთხვევაში. თუ მისთვის კარგი გინდა, ადრე თუ გვიანეს უნდა გავაკეთე.